ორი უფროსივია დავიჯერო. ორი ძალიან ტენიანობაა ძალიან მაღალი და ხშირად ცხიმავსაც აჭარბებს. სად ვარ? კი ბატონო, როგორ მოხდა დაკავება, როგორ გრძნობს თავს? ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ხო, მოგახსენებათ, ექიმი ვარ, ვიყავი ახლობელთან შესახვედრად, ვიზეც უნდა გამეკეთებია, ჩამეტარები, ასე ვთქვათ, კონსულტაცია რა, რომელიც უნდა ცხინვალში ცხოვრები ეს ადამიანი, ქართველი წარმოშობით, რომელიც უნდა მოსულიყო ახლოს საოკუპაციო ზოლთან. რა თქმა უნდა, ეხლა მე საზღვარი არ ვიცოდი ადგილმდებარეობა და გავიყოლე ჩემი ნათესავი ივანე ჯაფიაშვილი, რომელსაც მიმასწავლა, ასე ვთქვათ, ეს საზღვარი და ეს ადგილმდებარეობა, სადაც უნდა შევხედროდი. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ყოფილვართ თურმე, რა ვიცი, ეხლა ჩვენი ფიქრით არ გადაგვიკვეთია საოკუპაციო საზღვარი, მაგრამ რუსების მათ ჩათვალეს, რომ ჩვენ გადაკვეთილი ქონდა. სრულიად მოულოდნელად მოგვადნენ ასევე იარაღებით, მიღებებით და გაგვიცხადეს, რომ ჩვენ დავარღვიეთ რაღაც მათი თქმით საზღვარი და ასე ვთქვათ, წაგვიყვანეს სამხედრო ბაზაზე ცხინვალის. სადაც გარკვეული დაკითხვები ჩაგვიტარდა, შემდეგ გადაგვიყვანეს უკვე წინადაკავების იზოლატორში, სადაც გამყოფეს ისე იგი 7 დღე. 7 დღეს სასამართლო ჩაგვიტარდა და წინასწარი პატიმრობის იზოლატორში გადაგვიყვანეს უკვე ციხეზე, სადაც რა ვიცი, დავყავით უკვე დღეს გავთავისუფლეთ. როგორი მოპყრობა იყო? მოპყრობა იყო კარგი. ხო, პირობები იყო კარგი, თუ შეიძლება ციხეზე ესე ითქვას, მაგრამ აბსოლუტურად შეზღუდული ციხის პირობებში არაფერში არ ვიყავით. ზეწოლას ადგილი არ ქონია. ზეწოლას ადგილი არ ქონია, ძალადობას ადგილი არ ქონია. მკვება ნორმალური, ასე ვთქვათ, რა ვიცი, ნორმალური, კარგი პირობები იყო. გათავისუფლება როგორ მოხდა? ვინ იხებდა მონაწილეობას გათავისუფლებაში? ჩვენ ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ ახვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეკითხვათ. როგორ მოხდა გათავისუფლება? რაც შეეხება ჩვენს გათავისუფლებას, აქ რა თქმა უნდა დიდი წვლილი შეიტანეს, ესე იგი, სახელმწიფო სტრუქტურებმა, უსაფრთხოების სამსახურმა, ძალიან დიდი გადამწყვეტი როლი ითამაშა ასევე მამუკა ფიფიამ, პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის ლიდერმა, აი ჩართულობამ აბსოლუტურად ყველას მხრიდან რა, მეგობრების, სპორტსმენების, ჩემი კოლეგების, ჩემი თანამშრომლების სამსახურიდან, ჟურნალისტების აგრეთვე უნდა აღინიშნოს და ყველასი, აი, რა ვიცი, ალბათ სათითაოდ მომავალში გადავუხდით მადლობას პირადად რა. დიდი მადლობა.